Mi am be abhazetze. Rubrik istumaria ekhimi da msakhiobi Johnny Janashia. Abhazeti rodis gachda pirlat chem snobirebashi namdulat ver getqut imdenat chemtan ertat iqo mteli tskhorobis ganmalobashi. Bebe chem izma gaxtat sokhumeli, sokhumshi tskhorobda. Da, საკმაოდ ცნობილი პიროვნება გახდათ. Იყო საქართველოს ნაკრების პირველი კაპიტანი ცხენოსნობაში და შემდგომ პირველი მწვრთნელი. Და ასე რომ მისი სახელი და გვარი იმ პერიოდში არანაკლებ პოპულარული იყო, ვიდრე ვთქვათ ბორის პაიჭაძის ეს გახდათ. Საშა დარასელია წარსულში გახდათ მეფის არმიის ოფიცერი, რომელიც მოგვიანებით სოხუმში დასახლდა. Manamde că mama mișe, anu bebe ce miș, da, bătoni sâșas. Mama găxtat miurate bis, tavari adocati, vechili, da, mouravirt, ertuari mourave. Ero desas babu astan ce au deo de xus xua situație. Es xua ertar tuleani sâhl belit aș sruzăxia mod nou. Amagle bule, dar desas ce au deo de tikidan pirueli rasats. Gavi gebdi, o babu azda misi meuglis, bicolas, kivili, civili, hmauri, bikmorzi etek, misi orzhet, da, aia se, heleb gașilile bi rogorum hutebodne. Mere, hei, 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 ჩემზე ჩემნაირი მაყვარანცხი ყოფილა და ფათერაკიანი და ხიფათიანი. Ამბობდნენ რომ ვიზუალურადაც ვგავდი სახით ბაბუას, თორე ისე 2 მეტრიანი კაცი იყო და მართლა მეფის არმიის ოფიცრებს როგორც შეეფერებოდა აი ესეთი დახვეწილი 98 წლის აი ესე გარდაიცვალა. Ფაქტიურად ბოლომდე ცხენზე იჯდა. Აი ესეთი იყო. Სოხუმს კონდა განუმეორებელი აი სანაპირო. Ეგო ასეთი ადგილი. Კაფე ეგრეთ წოდებული ბრეხალოვკა, სადაც ეს სოხუმელები იკრიბებოდნენ და მიდიოდა დინჯი ყავის სმა, ყავისა რომელიც აუცილებლად უნდა მოდუღებულიყო ქვიშაზე და რაც შეიძლება ცხელი უნდა დაგელია და პირველად ბაბუამ რომ წამიყვანა და არ ვიცოდი ბაში გამოუცდელი ვიყავი პატარა ბიჭი ვიყავი და ერთ ბაშად რო გადავკარი მე ერთი კვირა ხმა ვერ ამოვიღე იმიტომ რომ სულ გამომიფუფქა ყველაფერი მაგრამ იმას ჰქონდა იმ ყავას სხვა სურდელი ამარომაც თან ის ბუბუნი ახლდა თან ეს ძველი სოხუმელები რომ საუბრობდნენ და საუბრობდნენ ძალიან საოცრად სამ ენაზე ერთად არეული ქართულ რუსულ მეგრულად სად იწყებოდა ერთი და სამთავრდებოდა მეორე არავინ არ იცოდა. Მაგრამ ფაქტია რომ ეს სამი ენა იყო სავალდებულო, სოხუმელი თუ გერქვა. Და ესეც ეძახდნენ თავიან თავს სოხუმჩანე. Და სამი არეული ენაზე მოლაპარაკე იყო ქართველიც, აფხაზიც და რუსიც. Მე არ მახსოვს იქაური აფხაზი, რომელსაც ქართული არ ცოდნოდა. Მინდა ერთი მეგობრის შესახებ გიამბოთ. Ეს იყო ზაგამბეი მარშანია, რომელიც იყო სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის კომკავშირის დივანი. Zagambe, iqo ai namdvili abkhazi. Da, ai iset traditsiebze gazrdili, ai nacionalistur maze, magram Zagambe is khonda zalyan didi siqvaruli. Tbilisis mimart, chems mimart, megobrebis mimart. Rodesats tatbiri imarteboda kholbe umaglesis komkavshiris divnebi, sokhumidan chamodioda ori. Umaglesis divani, erti iqo subtropikulis komkavshiris divani, datotsiramua. Da, მეორე იყო ზაგამბეი მარშანია. Ომი რო დაიწყო, მოხდა ისე, რომ დათოცირამოა აქით იბრძოდა, ესენი იყვნენ განუყრელი მეგობრები. დათოცირამოა იყო გენერალ ადამიანის ერთ-ერთი მოადგილე, ხოლო რაც ეხება ზაგამბეი, ზაგამბეი იქით ამხარეს იბრძოდა და მერე გავიგე, რომ დაღუპულა. Გამოხდა ხანი, დამთავრდა ომი. Მე ჯერ კიდევ სამხედრო ფორმით ვიყავი როგორც ოფიცერი. Ხანიკ მიწევდა ყოფნა ხანაკ, ძირითადად ვიყავი სამხედრო სანიტარულ მატარებელზე და ნუ სოხუმშიც კაი დიდი ხანი მიწევდა იმ სოხუმში ოჩამჩირეში. Მოვდივარ ჩემი მანქანით, უკვე ომი დამთავრებულია როგორც გითხარით დაახლოებით ერთი წელი და ვიღაცა სამხედრო მხელი ამიწია უჭირდა მანქანა ქონდა გაფუჭებული. Გავჩერე არ ჩემი ხედია პირდაპირ და
Rugat nu vede, dam carat, unde mi-e vezi și eu, hede, da. E scodat. Ai rugul vitrat. Didi Harap era de bule, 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 Tirodit ყველაფერს. Ჩვენ სოხუმს tirodit. Tirodit აი ამ ჩვენს გაფრენილ ახალგაზრდობას, აი ამ დაკარგულ თაობას, ჩვენს დაღუპულ მეგობრებს. Tirodit იმ ლამას მოგონებებს, რომელიც ომის გარეშე არსებობდა ჩვენში. Მე დარწმუნებული ვარ, რომ დაბრუნება აუცილებლად მოხდება ადრე თუ გვიან. Da, ara sisqlit, ara drobit, ara iaragit, ara tqit. Es unda iqos siqvarulis enaze ametqvelebuli urtiertoba. Cher chveni sizliere, rom viqot momkhiblavebi imatvis. Meore is patiebis momenti. Ra chven ertmanetistvis gvak satkmeli da ar da gaviqdet, rom ikidan aranaklebi, kargi gogobichebi daiqupnen. Es moxteba. Albat moxteba. Unda moxtes. Magram manamde unda moxtes siqvarulis xidebis gadeba. Ai am imedit varsebob me. Chven erti kwiri dgemshvidobebit. Momoval shekhvedramde.